ივლისში ნატოს სამიზნე ჩრდილოატლანტიკური გაერთიანების გზაზე საქართველოს პროგრესი აღნიშნული იქნება, მაგრამ რაფორმით ჯერ არ არის გადაწყვეტილი. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა განაცხადა. მისივე თქმით, სამიზნე გამოინახება საშუალება თუ რაფორმით უნდა მოხდეს პროგრესის აღნიშვნა, მაგრამ ეს ჯერ კიდევ გადაწყვეტილი არ არის. Ჩვენ მიოსალმებით საბოლოო გადაწყვეტილებას ფორმატის შესახებ. ორგანიზაციის ყველა წევრმა მტკიცე მხარდაჭერა დააფიქსირა საქართველოს მიმართ. Ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოსთვის პრაქტიკული დახმარების აღმოჩენას. Წევრებმა მადლიერებით აღნიშნეს საქართველოს მონაწილეობა ნატოს მიერ წარმოებულ ოპერაციებში. დარწმუნებული ვარ, საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი აღიარებული იქნება და ჩვენ ვიპოვით გზებს. ზუსტად რა ფორმით იქნება პროგრესი ასახული, გადაწყვეტილი ჯერ არ არის.